მოგესალმებით, მეგობრებო. Ეხლა ვიმყოფები მე-11 სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე. Არიან შეკრებილი მე-11 სკოლის მოსწავლეები, მშობლები, თავად მოსწავლეებიც. Ერთადერთი მოთხოვნა დღეს დროულად დაიწყოს მე-11 სკოლის მშენებლობა. Როგორც ხედავთ, ჩვენ ფიქან დადიანი არის გადაკეტილი, სრულიად პარალიზებულია ქაურობა. Ეს ადამიანი ხეთქულა, როგორც გავიგე, ტენდერში გამარჯვებული კომპანიის წარმომადგენელი. Ანუ ტენდერში გამარჯვების ლებზე ვერ გეთქვით, ვერაფერს წინ წლებზე. 23 წელს 23 მარტს ჩატარდა ტენდერი. Rașiți ca o imagine de ce? Cine a fost companie? Compania Is. Ia, ne ca la oar direct lic manlas, ca oar inginer. Ca o imagine, ce? Exit pe conda proiectire bispis uada. Ivli și gamo vida a cali regulați. Po energul vostan dacă și vă. Ela și nu vă, ela n-a gebut. Gata angari și vă, te bat po energul. Ami, გადაიწია უბრალოდ ჩაი ამ 6 თვის მაგერად გახდა 7 თვი. მაგრამ აი ამ 6 თვის განმავლობაში ჩვენ ეტაპები არ დაგვირგვევია, ყველა პირველი ეტაპის, მეორე ეტაპის, მესამე ეტაპის პროექტირების ჩაგვაფარებული. ეს ისე პროექტი ნორმების და თარიღების დაცვა. Ехла саболо проект შეტანილი ესიდაში ესიდან უნდა გააკეთოს პროექტის შეთანხმება ესიდან ძალიან ბევრი სამუშაო უნდა გაიაროს სულ ყველაფერი აბსოლუტურად აბსოლუტურად საინჟინრო ქსელები კომპლიკაციები ყველაფერი ყველაფერი რაც პროექტთან არის დაკავშირებული გამოვა შეთანხმება ესიდან და შემდეგ შევა მერიაში უკვე ნებართვა ნებართვა გამოვა თუ არა მერიიდან მეორე დღეს დაიწყება ახლობიჩ მაინც რავადებზია საუბარი თქვენ რომ გითხრათ გისვით ეს საკითხი და მაგიტომ გეცოდინებათ მიახლოებით მაინც აი რავადებში დაიწყება სამშენებლო დაახლოებით ალბათ 14 დღე ესიდას დაჭირდება სამუშაო დღეზე მაგ ლაპარაკი და 14 სამუშაო დღე მერიას რო ნებართვა მოწ მაგრამ ეს ალბათ უკიდურესი ვადებია ანუ მაქსიმუმ 1 თვეში დაიწყება სამშენებლო მაქსიმუმ 1 თვეში დაიწყება სამშენებლო სამუშაო ნებართვა გამოვა თუ არა მეორე დღეს მშენებლობა დაიწყება არაფერი არ უძია წინ მაგას და დაახლოებით რამდენი დაახლოებით არა ჩვენ პროექტის დასრულების ვადა გვაქვს 2025 წელს ივლისში ასე რომ 2025 წლის სასწავლო წელს ბავშვები დაიწყებენ ამ ახალ სკოლაში. მადლობა. როგორც ხედავთ არის მობილიზებული საპატრულო პოლიციაც. კრიმინალური პოლიციაც. აქ არიან ასევე გამგეობის წარმომადგენლებით. ეხლა ხედავთ კადრში გამოჩნდა ჩვენი რაიონის გამგებელის ბატონი ირაკლი ანღულაძე. ათადეთ ლაპარაკი დაასრულები. ბაკავშირებით მე რა ინფორმაციაც გამაჩნია, ეს შეიძლება უნდა დაიწყოს ნოემბრში. არა, უნდა დაიწყოს და აცხება არ არის ჩვენი მისაღები უნდა. ბევრი უნდა იყოს. მე დავიგე, ბევრი უნდა იმოვხდით. ეს ინფორმაციაზე ხო არ არის დამოკიდებული. ეს არის ოფიციალურად შეცხედების სააგენტოს ამ გამოცხადებით. არა, მე ინფორმაციას არ ვიცი ისე, რომელიც მე ხა მოპოვებული ინფორმაციით გამოვედი. მე მოპოვებული, მაგრამ ინფორმაციაა. უნდა დაწყებული იყო ჯერ კიდევ 23 სექტემბერს.
შეხედეთ მე ვიღა მეც მე პოლის საკითხი დაკავშირებით გვაქვს ესეთი ინფორმაცია უგრება ეს უკვე სხვა ჭრილში გადავიტანოთ კონკრეტულად განათლების სამინისტროს ხალხოთ დაუშვათ შეხვედრას და იქ ვისაუბრეთ კონკრეტულად გავიხსენოთ ხოდა მაგას გეუნები უყურეთ მე როგორც მოგვიწონს რა ეს შეიძლება უნდა დაიწყოს ნოემბერში ეხა ბატონი ლაპარაკობს 23 სექტემბრიდან უნდა დაწყებული იყოს და არ დაწყებული ამას ამ კონკრეტულ საკითხებს ეკნება კონკრეტული პასუხი ალბათ გამიგეთ იმიტომ რომ უყურეთ შეხედეთ ბატონო ის უნდა მოთხოვოთ ეს პასუხები რომ ვიცოდეთ ბოლოს და ბოლოს არა უყურეთ მე მოვედი ახლა ახა მე გულია როცა მოვედი რომ სიამოვნე დაუშვათ აი ეს ვითარებაში ყოფნა არ რაღაცა მე მოვედი იმიტომ რომ მე ვამბები ხალხის ინტერესები გავითვალისწინო ჩემი კონკრეტული დაუშვათ სამსახურებრივი შესაძლებლობები პირადი ურთიერთობები და ასე შემდეგ ასე შემდეგ ბატონო 3 წელი სამ ამიტომ აი კითხვა მაქვს მე სად ვიყავ მე 3 წელია მდგომარეობა ეხლა აქციაზე რომ მოხვედი გუშინ რატო არ მოხვედი არ მოვედი აი ფაზა სად არ მოვედი აი მშობლებთ რატო არ მოხვედი შუამდგომლობა მაგო სამხრივ თუ არ შეიძლება თქვენ მოსულიყავი თქვენ ჩარეულიყავი აი კითხვა მაქვს რატო არ მოხვედი აქციის შემდეგ რატო მოხვედი პროცედურა ხომ მიმდინარეობს ხო მაინ კითხვას გისვა 3 წელი პროცედურა ხომ მიმდინარეობს როგორც ხედავთ მეგობრებო ხალხთან სალაპარაკოდ მოვიდა ასევე ჩვენი რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი საკრებულოში ბატონი ჟირაკის ლაძე ხალხი როგორც ხედავთ არ იშლება და იქამდე არ დავიშლებითო სანამ განათლების სამინისტროდან მე არ მოვიდესო. როგორც ნახეთ, იყო ჩვენი რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი ბატონი ირაკლი ხელაძე, ჩვენი რაიონის გამგებელი ბატონი ირაკლი ანდღულაძე, მაგრამ ხალხი მაინც სამინისტროს წარმომადგენლებს ითხოვს. როგორ ჩანს ვიღაცები მოვიდნენ სალაპარაკოთ და ხალხიც გადადის ნელ-ნელა გზის სავალი ნაწილიდან. ნოემბრის მეორე ნახევარში დაიწყება მშენებლობა. სამი ფაზა იყო. პირველი და მეორე ფაზა გავა. ეს არის სახელმდგომარე არ მაქვს ეს. ამ სამინისტროს წარმომადგენელია მოსული მშობლებთან. თავარი არა დაიწყო. ნოემბრი მეორე ნახევარში დაიწყება ფიზიკურად სამუშაოები. 22 თვე აქვს საკონტრაქტო ვადა და 17 სექტემბერს გაიხსნება სკოლა. 2015 წელს 22 თვე გავთვალოთ. 15 ნოემბრიდან გამოდის 17 სექტემბერი. დაირეკება ზამთარი.